დღის ხომ თავარი თემები ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე თბილისში ვიზიტს განაგრძობს. ალექსანდრ ვერშპოლ ცოტახნისტენ ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძეს შეხვდა აუდიენციის შემდეგ. ბარამიძემ განაცხადა, რომ სექტემბერში თბილისში ალიანსის გენერალური მდივანი ჩამოვა. საქართველოს ნატოს ურთიერთობები, ჩიკაგოს სამიტის შედეგები და უსაფრთხოება დღევანდელი შეხვედრის თემები იყო. ვერშპოლმა მალე ბათუმში გაემგზავრება და თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციას დაესწრება. Detaliat visaubrat imaze tu rogor na gardel de stanam shnoloba sakartvelos da NATO shoris politikurat qvelaperi natelia politikurat arsebobs Bukharestis valdebuleba romelits kidev ertkhel ikna dadasturebul Chicagoshi rom sakartvelo gaxteba NATO tsevri da chvens amotsanas tsarmoadgens im praktikuli mekhanizmebis ganxilva tu rogor sheizleba am politikuri amotsanis ganxortsileba Aravitari ecuar sheizleba arsebobdes Chicagosa da Bukharestchi dafiksirebul NATO pozitsias დაკავშირებით, რომ საქართველო ნატოს წევრი გახდება. გადაწყვეტილება ჯერ არ მიგვიღია, თუმცა საქართველომ უნდა გააგრძელოს რეფორმები. რაც შეეხება კონფლიქტურ რეგიონებს, ჩვენ არ ვაღიარებთ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობას და ერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში ცნობს.